მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, დავუნდიდა დღეს ჩვენ ვითამაშებთ, ესე იგი, რა თქმა უნდა, ვითამაშებთ, ესე იგი ჩვენ დეფს, ნუ თავი ეს ახალი დამოუწლა, არ აღშევს. ხო, ესე იგი, დეფს შემოვიდა ახალი აპდეიტები, გაიხანი არ გადამიღია ვიდეო, მაგრამ ეხლა გადავწუდე გადავიღო. რავი, შე დაიმატა, ანუ ახალი შარკი, ანუ ახალი ზვიგენი და რავი, რაღაცები, აგერ ქვესტები დაიმატა, რომელიც უკვე ანუ წინაზე გაჩვენე თუ არ ვსდები. Და ასევე დაემონტა ახალი ივენთი ეგრეთ წოდებული, სადაც ესეთ ყუთებს და რაღაცებს გაძლევთ. ხო, ესე რომ ვთქვათ, ეხა აი ამ წუთას, ანუ ძალიან გაცივული ვარ, ასე რომ ძიმედი მომსო ძალიანაც არ შემიჩნევთ. მოდი ეხა გაჩვენოთ ვარემ, ანუ ზედმეტად გაცივული ვარ და შეიძლება ითქვას, რომ ეხა კომპიუტერთან ვარ საბნით დამჯდარი, რავი, ზათქენთის დარგვით. ხო, ესე ერთი სიტყვით ახლა გაჩვენებთ შარკებს, აი აგერ შარკები და აი ახალი შარკი, ეს არის ახალი შარკი, ამას ქვია გობლინი. რავი, ჩემი ეს მაგარი შარკი არის, ნუ ცოტა ანუ რთული ამ თამაში, რადგან ანუ ხშირად ვერ კლავს მალმალე ხალხს და რაღაცა, მაგრამ ანუ კლონის გამოშვება შეუძლია. მოდი გაჩვენებთ ერთ ანუ ერთი სიტყვით ახლა, აი წავიდა matchmaking-ი და ყველაფერს გაჩვენებთ, რა ხდებოდა, როგორ ხდება. Ну, მოკლედ დღეს მოკლედ კი არა, დღეს ვითამაშებთ, ესე იგი, მხოლოდ ერთ ხელს. Ну, რატომაც არა, მოდი ერთ ვითამაშებ. ესენი აქ აზია რა ვარ ხდება, ანუ გასაგებია, ანუ ეს ორი ესე თოთ ერთმანეთს ეჯიბრება და აგერ ხმები არის, რომელიც რომ მეთხოვს აგროს, მოიგებს ის. კაი, ეს გასაგებია. შემდეგ აქიდან და ბოლოს მე მოგებულები ერთმანეთ შეიძლებაიან თორსები, მაგრამ მაინც ვერ მიხვდი რაში ეს, ანუ რა ხდება, ვერ გავიგე. არსეის ბრაკეტიო თუ რაღაცა, ეს სიტყვის აზია რა არის. ხო, და როცა უკვე ახალი შარკი დაემატა ამ თამაშს, იყო ფასდაკლება, რავი, ვინც იყიდეთ, ძალიან მაგარი თამაში არის Facebook-ში, ანუ gaming ესე ვთქვათ group-ებში თუ რავი, რაღაცებში ერთ სიტყვით გაერთიანებული ვარ, ასე რომ ბევრი წერს, რომ რავი, დებს ფასდაკლება არისო 60%-იანიო თუ ორსები, აღარ მახსოვს უბრალოდ, და ღირს თუ არა რო ვიყიდო. რავი, მე ყოველ შემთხვევაში ზეუბნებოდი რომ ღირს თქო, რადგან მაგარი თამაში არ და ერთ სიტყვით უზო დაიწყება თამაში, ეგრევე დავხუნდები. და აი თამაში იწყება, ნუ ხო გითხარით უკვე რომ კაციებული ვარ, ასე რომ სკოლას გავოცინე, 4 შაბათი ეძღვე. ანუ 4 ეგო 3. ხო, იმიტომ რენდერში ვარ, ეს ერთი სიტყვით გაჭედილი, რადგან დარენდერების დროს ძალიან რთული არის რენდერი, რადგან იცით როგორი შეთი კომპიუტერის მაქვს, ასე რომ ძალიან დიდი ხანი უნდება რენდერს, მაგრამ დადებას უნდება 5 ან მაქსიმუმ 6 გიგაბაიტიანი ვიდეოს 40 წუთი, რაც არის მაგარი. და მოიცადე აქ ეს გაახლეს მართლა აგერ რაღაც დასაყენებელი რაღაცები და ეს არის რეკომენდირებული სკილები, ანუ რისი გაძლიერება შეიძლება აი ამ ესე ვთქვათ შარკზე. აგერ როგორც ხედავთ, კლონის გამოშვება შეგვიძლია, ანუ კლონს როცა გავუშვებთ, დაიბნევიან ისინი, მათ ეგონებათ რომ მართლა შევიდა შარკი, შემდეგ როცა უკვე კლონს დაუწყებენ სრულად, შემდეგ შევიპარები მე და ნუ ერთ სიტყვით ამიტომარი კაი. ანუ პირველ სკილზე კლონს აქ ხოლმე ხოლმე ერთი სიცოცხლე შემდეგ აქვს, ანუ შემდეგ კლონს ესე ვთქვა აქვს 60, ხოლო შემდეგ კიდე კლონს აქვს უკვე რამდენი და 120 თუ არსებ. ხო, 120 სიცოცხლე აქვს შემდეგ კლონს. მანგონი ხმები ძალიან დიდი არის, არ ვიცი უბრალოდ. მაგრამ არა, უშავს, ანუ ყოველ შემთხვევაში შეიძლება შობია. აი ძალიან დიდი კუდი აქვს, ძალიან დიდი ცხვირი აქვს და აი კლონს გავუშვებ ხა. აი ჩემი კლონი წავიდა. ну ეხა ანუ ხარისხი და ყველაფერი ლოუზე მაქვს დაყენებული, ასე რომ ხო, ანუ სამი შარკი ვართ ეხა ამ წუთას, რაც ძალიან მაგარია. და რავი, დასაბნევად, ანუ რომ დააბნიოთ ისინი, ძალიან მაგარია. და ალბათ გაიგეთ ეხა კითხვა, კლონს შეუძლია თუ არა რომ მოკლას ეს ხალხი. Ну, რა თქმა უნდა, არ შეუძლია კლონს მათი მოკლა, არ ვიცი რატომ. ანუ უბრალოდ ანუ დააბნევს და ეგა, თორე ხო, მოკლა არ შეუძლია. დავის მოკლედ ერთი წუთაკით კლონის გაშვებას აზრია რა აქ ეხა და თან კიდე პლუს ვეღარ თამაშობ, რადგან ცოტა ლაგავს ეს მაპი, არ ვიცი რატო, მაგრამ ლაგავს. ნუ ხო, კიდე რა უნდა მეთქვა, დაანგრი რა ძმურად ეგ. შეუშვათ კლონი, წავით ჩვენც. ოპა, აუ, გადავრჩით მაგრად ჯერჯერობით.
შემოდი. ოპ. დავიჭი. ა ფაკ, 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 ფაკ. კაი, დავიკიოთ ერთ სიტყვით, ეს უბრალოდ თამაშია, ეს უბრალოდ გართობაა და ხო, ნუ ამითი ვერ მოკლავთ კაცს, აი შანსი არა რომ ამითი ადვილად მოკლავთ კაცს, რადგან ყველაზე რთულია აი ამ შარკით კაცის მოკლა, ჯერერთი იმ შემთხვევაში თუ გილაგავთ და მეორე რომ ძალიან ცოტა დემეიჯი აქვს, ანუ ძალიან ცოტა ზიანს აყენებს წერს მოწინააღმდეგესავე. და ეგა ცუდი, ჩვენ შარკში წავიდა და აუ იმან დამასრო, კაი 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 გავიცეთ. იმან დამასრო, ანუ რომელზეც მე მინდოდა დატაკება, იმან მომასრო, მაგრამ არ აღვშის რომ დიერ სიტყვით. მალე ანუ რავი, რას ფიქრობთ რომ გადავიღო მოდების განხილვა Minecraft-ში? დაწერეთ კომენტარებში ყოველ შემთხვევაში, მაინც რომ ვიცოდე თუ რას ფიქრობთ მაგ თემაზე, ეს ერთი. და იმ შემთხვევაში თუ მოგინდებათ ანუ მოდების განხილვა გადავიღებ, რა თქმა უნდა, რატომაც არა. ხო. Fuck fucking кай, დავიკეთე. წავეს, ანუ რა თავარია გადავჭით, ეხლა თავარია ესენი შევჭამოთ. აკ, მოდი აქ. ესეც ასე. 20 FPS იმაკ, რავი, შედარებით, ანუ high-ზე მოხდა ანებული გრაფიკები, ანუ medium-ზე მაქვს, მაგრამ low-ზე უფრო кай იყო თორსები ალბათ. ნუ მე ესე მგონია, რომ low-ზე უფრო кай იყო, მაგრამ ხო. 1 სული მაქვს, აი როდის გავაძლიერებ კომპიუტერს, აი რა ვიცი, ძალიან მინდა. და აი თუ გავაძლიერე, მე იქნება ძალიან მაგარი. ანუ ხშირად დავდებ ვიდეოებს, იმიტომ რომ კომპიუტერი და ინტერნეტი შემიწყობს ხელს და ესე სიტყვით იქნება ძალიან მაგარი. ერთი კაცი არის ქვემოთ. რომ დავესხა ხა თავს ჩუმად, ფაკ, გაიცა. კაი, დაუჭირე, დაუჭირე. მიდი, yes. მაინც მოყალი. კლონი დამეხმარა თან. და ანუ გადაატანინა ყურადღება და ამიტომაც დამეხმარა. ეხა რისი გაძლიერება შეიძლება? აი აქ, მოდი ამას გავაძლიერებ კლონს, იმიტომ რომ 60 იქნება სიცოცხლე და უკვე ერთ სრულაში აღარ მოკლავენ, რაც კაია. და ხო, მალე Killing Floor-ის დაიდება, შეიძლება დადებილი იყოს უკვე, არ ვიცი, ამ პირველ Killing Floor-ს ავდებ ან ამას ავდებ პირველს. ნუ ნახოთ ერთ სიტყვით, წინასწარ არ ვიცი, წინასწარ ლაპარაკი არს მიყვარს, მაგრამ რა ვქნა. მოდი შევუშვათ ახლა კლონი და წავი, აუ. Fuck. გავიქცეთ მაშინ ჯობია. ესეც ესე. კლონი წავიდეს. დავა, წავიდა კლონი. გავყვე ჩვენც. აი, fuck. აი, დაუჭირე. სო, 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 სო. არა, არა. ანუ 140 დავაკელით, მაგრამ ვერ მოყალით. ნუ ყოველ შემთხვევაში დავაკელით მაინც. ეხლა მოდი რეკომენდირებიდან გამოვალ და აი ამას გავაძლიერებ, ანუ შედარებით უფრო ანუ მალე რომ მოკლას ჩვენი მოწინააღმდეგეები და ამას გავანგრევდი, მაგრამ დამინახავენ და მე ცუდად მექნება საქმე. ერთი კიდე დავარტყათ და ეხლა უკვე დამინახავენ ყველა ვარიანტში. ასე რომ არ ღირს მისი განტრევა. ანუ მე და ის რო ეხლა ერთად შევიდეთ, ეს კაი იქნება, მაგრამ ერთად არ შევდივართ. რაც ცუდია. ანუ ერთად უნდა ვითამაშოთ, მაგრამ არ შევდივართ ეს. ოღონდ ერთი მოყალე? საღოლმე, საღოლ, კაია. ანუ კლონი მეხმარება, როგორც ითხარით. წავიდა. აი ამას რო უყურებ, სულ მგონია ტვინი, ანუ რაღაც ტვინი მგონია და ხო. ამას გავანტრიო ხა ალბათ. გავანტრიო. კაი, მოდი გავანტრიო და თუ მოყვალ და ლაიქეთ ვიდეო ყველა ვარიანტში. აისო, და ლაიქეთ ვიდეო. მოდი ვიდეო ავიდეთ 15 ლაიქზე. ხო თქვი, თუ მოყვალ და ლაიქეთ. ვა. საფლავი. ვა. ვა, ეს ახალი რაღაცა, არ ვიცოდი მართლა. ახალი დამატებულა კიდე რაღაცები. ну რავი, თამაში ძალიან მაგარია და ეხლა ამასაც თუ მოკლა, მოდი ვიდეო ავიყვანოთ 20 ლაიქზე თქო, მაგრამ არა უშავს. იმედია მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, აუცილებლად დალაიქეთ, რადგან მე ძალიან მომწონს ეს თამაში. იმედია თქვენც მოგწონთ, რადგან უკვე მე-9 ეპიზოდი იქია და მე-7-ია თორსები. ну ერთ სიტყვით, ანუ ეპიზოდებს არ ვთვლი. თან დიდი ხა ნა მოიცა, კიდე საფლავი ნახე. თან დიდი ხანია აღარ გადამიღია უკვე ვიდეო და ანუ ამ თამაში აღარ გადამიღია ვიდეო, თორე ისე ყოველდღე ალბათ ორ ვიდეოს ვიღებ და დადება სულ დიდი ხანი ჭირდება შემდეგ. დავა, წავიდა ეს ჩვენი კლონი და აუ ფაკ. არა, არა, არა. მოდი, მოდი აქ. yes, მოყალით. ვაი, მე სად გადავრჩი? წადი. აუ, აი ეს ვიდეო იმსახურებს, აი 15 ლაიქს, აი მართლა იმსახურებს. მოდი აქ.
თან უკვე თითქმის 1000-ი ვართ, რა გვაკლია, ძალიან ცოტა და ამიტომაც იმსახურებს ეს ვიდეო 15 ლაიქს, ლიქეს, ხო. დავით ახლა ქვევით და მოდი ვეცადოთ რომ კიდე მოკლათ ვინმე. ნუ მართალია მოგებით ვერ ვიგებთ, მაგრამ არა უშავს, თავარია რომ ვერთობით, თავარია რომ ახალი შარკიც გაჩვენეთ უკვე, ახალი აპდეიტებს გაჩვენეთ და იმან და ანუ ის დაეტაკა უკვე. მოდი აქ. მიდი. იაო, fuck. არა უშავს, არა უშავს. ჩვენ ვართ უკვე 14, ისინი არიან უკვე 17. კაია. მოიცა, ანუ ვერ ვიხდი. კლონი ბოლომდე მოხაზლირებული თუ არა? მგონი კი. ნუ არ ვიცი. კაი, კლონი არ მინდა, სისხლდენ ამინდა რომ გავაძლიერო ეხა, რადგან მე უკვე უფრო ადვილად მოკლავ აი ამ დამპლებს. კაი, მოდი ჩაიან შევიდე ხაი აგე. აი შევალ. დავე კლონი წავიდა და შემდეგ მე აი fuck. ხუჰ, გავასწორე. აი ეს ატო მოდის ეხა რა უნდა ისი, ანუ რა გონია? მგონია რომ მოკლავს. არა, მე მოკლავ. Oh fuck. ანუ ძლიერი არ გქონია, მაგრამ არა უშავს. მოკლედ, რავი, დოტას გადაღებასაც ვაპირებდი, მაგრამ არ მითამაშია კაი ხანია, ანუ ის ორჯერ მაქვს თამაშები და მეორე ლეველზე ვარ. და ძიათაზე არა ვარ მაგ თამაშის, მაგრამ ხო, ერთი სიტყვით ვაპირებდი რომ გადამეღო, მაგრამ არ მგონია. არ მგონია. მოდი 15 ლაიქს ავიყვანოთ და დაწერეთ კომენტარებში, გინდა თუ არა დოტას გადაღება და აუცილებლად მალე მინი თამაშების გამოვა Minecraft-ის. Oops. ცოტა აქცესებს მე ამ ადამიანს. ეს easy. აუ მეორე ვეღარ მომკვალი. იმასაც ცოტა ქონდა არა და. არა, იმედია ჩემი მაინც მოკლავს. Easy ეს კაია. Hop, ესეც მოკლათ. So. და წავით ახლა და მოიცავთ რომ შევჭამოთ რომელიმე. რომელსაც ცოტა აქცესებს მე, რა თქმა უნდა. მოდი ახლა აქედან შევალ და ვეცდები რომ უკნა დავადგე, მაგრამ როგორც ჩანს აი ამას ავტომატი აქვს. თუ რა ვიცი, აქვს ერთი სიტყვით მაგას. ავტომატი და რაღაცები, დავაი. So easy. Oof, wow. Wow. აი გემი. აგერ არის გემი, სადაც TV უნდა ავიდეს. Ну, რავი, ნაპირსთან ახლოს არის ისე, მაგრამ. რავი. ხო. აგეს TV-ს ავიდა. გემთან, წავაგეთ ერთი სიტყვით, მაგრამ სამაგეროდ 62 ლეველზე გადავედი, რამაც ძალიან მაგარი არის, ამას ახალი ის მიცა ჩესტი როგორც ჩანს, ну მე დებილობა რაღაცე გამომივიდა. აი ეს ახალი არის, ეს მართლა არ მინახია, ეს ახალი რაღაც არის, ანუ ჩემი ას მიცა ალბათ. ან სხვას. Ну, რავი, იმედია მოგეწონათ ვიდეო, როგორც გითხარით, ვიდეო თუ 15 ლაიქსია, ვა იქნება ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი იქნება. რამ თუ ვიდეო 15 ლაიქსია, ვა მალე გამოვა ძალიან ვიდეო დეპტის, რადგან ვიფიქრებ რომ მოგწონთ და იქნება მაგარი. Ну, რავი, იმედია მოგეწონათ ვიდეო, კიდევ ერთხელ ვიტყვი და ლაიქით გამოიწერეთ არხი, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში და დროებით, მეგობრებო.